ესე იგი, ზოგადად გეტყვით თვითონ ეს პრობლემა ნაფიცმსაჯულთა სასამართლოში უკვე წლებია, რაც განიხილება როგორც იურისტების წრეში, ასევე საზოგადოებაშიც. Და რა კუთხით, რომ რამდენად მიზანშეწონილია და რამდენად კარგად იმუშავებს საქართველოსში ნაფიცმსაჯულთა სასამართლო. ზოგადად არის ეს პრობლემა. Და მოგხსენება თქვენ, რომ ევროპის ქვეყნების უდიდეს ნაწილში ნაფიცმსაჯულთა სასამართლო არ არსებობს. ეს არის დამახასიათებელი ანგლოსაქსური სისტემისთვის, ნაფიცმსაჯულების ანგლოსაქსური სისტემისთვის, გავრცელებულია ბრიტანეთში, შეერთებულ შტატებში და კიდევ რიგ ქვეყნებში, სადაც ასეთი პრეცედენტული სამართალი სადაც მუშაობს. კონტინენტურ ევროპაში თითქმის არსად არ არის ნაფიცმსაჯულთა სასამართლო. პირადად მეც არაერთ გზის გამომითხოვს ჩემი დამოკიდებულება ამისადმი, მე მიმაჩნია, რომ საქართველოში ნაფიცმსაჯულთა სასამართლო ვერ იმუშავებს ისე, როგორც ეს მუშაობს იმ ქვეყნებში, ბევრი მიზეზის გამო. ახლა უბრალოდ ამაზე რა მიზეზი მე საინტერესოა და რა არის იცით, ნაფიცმსაჯულთა სასამართლოს პრინციპი ხომ არის ასეთი, რომ ნაფიცმსაჯულები არ უნდა იყვნენ განათლებით იურისტები, არ შეიძლება. არ უნდა იყვნენ ფსიქოლოგები. არ უნდა იყვნენ ისეთი სპეციალობის, ისეთი სპეციალური ცოდნის მქონენი, რომელთაც შეუძლიათ ადამიანების საუბრიდან გამომდინარე პროფესიული დასკვნების გაკეთება, რომ ის ტყუილს ამბობს, მართალს ამბობს. ფსიქოლოგებს შეუძლიათ ამის შეფასება, მაღალკვალიფიციურ ფსიქოლოგებს. ნაფიცმსაჯულებს ამის შეფასება არ უნდა ქონდეთ. იმიტომ რომ ნაფიცმსაჯულების სასამართლოს დანიშნულება არის რა? რომ მხარეთა შეჯიბრის დროს, ანუ როდესაც ბრალდების მხარე თავის არგუმენტებს წარმოადგენს, დაცვის მხარე თავის არგუმენტებს წარმოადგენს, აი ამ კამათის საფუძველზე დაასკვნონ, პირი დანაშაულია თუ არა. ანუ ჩაიდინა ამ პირმა დანაშაული თუ არა. ხა მოგეხსენებათ, დაცვის მხარე და ბრალდებული იყენებს ყველა შესაძლებლობას, ყველა კანონიერ შესაძლებლობას, რომ გაიმართლოს თავი. ბრალდება პირით, ცდილობს დაადანაშაულოს, არა? ამ დროს გამოიყენება ფსიქოლოგიური მეთოდებიც. ხო? დარწმუნების მეთოდები გამოიყენება. არასპეციალისტი ამას აფასებს ასე, ნუ რომელმა მხარემ აჯო, რომელი მხარე უფრო დამრწმუნებელი იყო და შესაბამისად იღებს გადაწყვეტილებას. სპეციალისტი ხედავს იმის სიღრმეშიც რა იყო უკან. ანუ სპეციალისტ შეუძლია გამოავლინოს, ეს იყო ხერხი, რაც გამოიყენა ერთ-ერთმა მხარემ, თუ ეს იყო ხერხი, ანუ ხერხის უკან სინამდვილეში არ დგას ჭეშმარიტება, თუ ეს არის მართლაც ნამდვილი ამბავი. ანუ შეჯიბრებითობაში უკვე შემოდის პროფესიული ელემენტი, რაც ამ შეჯიბრებითობას ფაქტობრივად აუქმებს. აი ეს გამოიყენება ერთი ესა. მეორე, ნაფიცმსაჯულებს არ უნდა ქონდეთ ინტერესთა კონფლიქტი. ანუ ისინი არ უნდა იყონ კავშირში ბრალდებულთან, ბრალდებელთან, არანაირი კავშირი არ უნდა ქონდეთ მათთან, არც პროფესიული, ნუ დათესაობრივზე ხომ ზედმეტია ლაპარაკი. რასაკვირველია, რომ აი მეზობელი მაგალითად, ხო? ესე იგი, ყველა ნაფიცმსაჯულისთვის, როგორც ბრალდების მხარის წარმომადგენელი, ასევე თავად ბრალდებული, ეს უნდა იყოს სრულიად უცხო ადამიანი. მას წინასწარი განწყობა არ უნდა ქონდეს. ნაფიცმსაჯულებს, ნუ ნაფიცმსაჯულობის კანდიდატებს, საერთოდ არ უნდა ქონდეთ გამოხატული თავისი შეხედულება მსგავსი დანაშაულის მიმართ, მსგავსი ფაქტის მიმართ. აი რაღაცა მოხდა. ეს რაღაცა, რაც მოხდა, შეიძლება მე მიმაჩნდეს დანაშაულად, თქვენ არ მიგაჩნდეთ დანაშაულად. ხო, აი თუ გამოხატული აქვს ნაფიცმსაჯულობის კანდიდატს თავისი დამოკიდებულება აი ასეთი საქმის მიმართ, ის აღარ შეიძლება იყოს ნაფიცმსაჯული.
და არის კიდევ მთელი რიგი თქვა აი ესეთი ამ ტიპის მოთხოვნები, რაც საშუალებას აძლევს მხარეებს აცილება მისცენ დაფიცებ საჯულობის კანდიდატებს. ეს საქართველოს საკმაოდ პატარა ქვეყანაა მოგახსენებათ და აი თუ გინდის რომ ნაცნობი არიყოსო აი უკვე აქ ვეჯახებით პრობლემას. ხო გაგვიცინია ხოლმე ორი ადამიანი ერთმანეთს რომ გაიცნოს, თუ ცოტა დიდხანს ისაუბრეს, შეიძლება ნათესავები აღმოჩნდნენო. ხო გვითხავს ასე. მართლაც ასეთი ვითარება არის. აი ეს და კიდევ ის რომ მე მიმაჩნია რომ დანაშაული საქმე, ზე გადაწყვეტილება უნდა მიიღოს პროფესიონალ. ეს უნდა იყოს აი ცით არის ისეთი ფაქტები, რომელთა შეფასებასაც ახდენს სასამართლო, რომ მის შეფასებას სჭირდება პროფესიული ცოდნა. იქ აი განწყობით არაპროფესიულად გადაწყვეტილების მიღება უბრალოდ მიგვიყვანს არასწორ შედეგამდე. ბატონო, დღეს მოქმედებს და დღეს მოქმედებს საუბარია რომ თანამდებობის პირები გიგი გეტყვით მე ვაბო ზოგადად აი ჩემი დამოკიდებულება არის უარყოფითი დაფისსაჯულთა სასამართლოს მიმართ მაგრამ ნუ ეს კონსტიტუციური ნორმაა და თუ კონსტიტუციური ნორმა არ შეიცვალა ისე დაფისსაჯულთა სასამართლო ზოგადად ვერ გაუქმდება თუმცა კანონით კერძო სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი არის დღესდღეობით განსაზღვრული ძალიან ვიწრო წრე საკითხებისა, ანუ დანაშაულობებისა, რომლებიც შეიძლება იქნეს განხილული ნაფიცმსაჯულთა სასამართლოს მიერ. ეს არის მძიმე კატეგორიის დანაშაულობები. ყველა დანარჩენზე გადადებული არის ამოქმედება ნაფიცმსაჯულთა სასამართლოს. ესეც ბევრ მიზეზე ბევრ რამესთან არის კავშირში თავად თვითონ სასამართლოების მოწყობა ნაფიცმსაჯულთა შერჩევის წესი ის სწავლება იმპოტენციური ნაფიცმსაჯულებისა როგორ უნდა მოიქცნეს ხო ჩვენ სრულიად ახალი ინსტიტუტია დღემდე საქართველოში სულ რამდენიმე საქმეა განხილული ნაფიცმსაჯულების მონაწილეობით და ის შარშა ამ კოდექსში შევიდა ცვლილება, რომელიც განისაზღვრა, რომ რიგი დანაშაულობებისთვის, კერძო ფართოდ რო ვთქვა, ეს არის ეგრეთ წოდებული სამოხელეო დანაშაული. ანუ საჯარო მოხელის მიერ ჩადენილი დანაშაულის შემთხვევაში საქმე უნდა განიხილოს ნაფიცმსაჯულთა სასამართლოში. ვის ეხებოდა ეს? ეს ეხებოდა იმ მოხელეებს, რომლებიც ჩამოთვლილია ინტერესთა შეუთავსებლობისა და კორუფციის შესახებ კანონში. ეს არის მოხელეთა საკმაოდ ფართო წრე. მე გეწერა რომ თუ კი ესეთი დანაშაული აი ამ წრიდან ვინმე ჩაიდინა დანაშაული და საქმეს განიხილოს სასამართლო, ეს საქმე უნდა განიხილოს ნაფიცმსაჯულთა სასამართლოში. და ახლა კანონ პროექტი, რომელიც დეკემბრის ბოლოს დარეგისტრირდა პარლამენტში. იმ კანონ პროექტის მიხედვით ეს ნორმა უნდა გაუქმდეს, რაც იმას ნიშნავს, რომ მოხელის მიერ ჩადენილი დანაშაულის შემთხვევაში ჩვეულებრივად ისევე განიხილავს ამ საქმეს სასამართლო, როგორც ადრე განიხილავდა, ანუ ნაფიცმსაჯულების სასამართლოს გარეშე. ანუ როდის აპირებს პარლამენტი ამ საქმეს? ну ეს ჩვეულებრივად ახლა შემოსული არის იანვარში დაიწყება იქნება უკვე საკომიტეტო მოსმენები შემდგომ როდესაც პლენარული სხდომა იქნება პლენარულ სხდომაზე გავა და ну იქნება ამ საკითხების შელობა ახლა დასაბუთება რა აქვს ამ პროექტს გამარტივით ბარათში რა არის მე ჯერ წამიკითხავს ეს გამარტივითი ბარათი, ეს იყო ახალი წლის წინ იყო როცა დარეგისტრირდა და ამიტომ ამას ვერ გეტყვით. ზუსტად მე ვიცი მიზეზი, ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც აი ეს კანონ პროექტი გაჩნდა. ეს გახლავთ პრობლემა, რომელიც შეიქმნა ნაფიცმსაჯულების ჟიურის შექმნასთან დაკავშირებით ერთ-ერთ საქმეზე.
დაახლოებით. მოგეთ სამ თვეზე მეტი ხნის განმავლობაში იყო მცდელობა ჟიურის შექმნისა და ჟიური ვერ შეიქმნა. ამ დროს ახლა რა ხდება ხოლმე კიდე? შეიძლება პირს ჰქონდეს შეფარდ სასამართლოს გადაწყვეტილებით შეფარდებული პატიმრობა, ბრალდებულს. ანუ გამოძიების პროცესი მიდის, არსებობს ბრალდებული, დგება ბრალი, წარედგინა ბრალდება, პირს გადაეცა საქმე სასამართლოს და ამის მერე სასამართლომ უნდა იმსჯელოს. თუ კანონი ითხოვს, რომ ეს იქნეს განხილული ნაფიცმსაჯულთა სასამართლოს მიერ, მაშინ უნდა შეიქმნას ეს ნაფიცმსაჯულთა ჟიური და მხოლოდ მერე შეიძლება დაიწყოს განხილვა. როდესაც იჭიმება ეს დრო და ვერ იქმნება და ვერ შეიქმნა რატომ? რომ ხარეებმა აცილება მისცეს, თქვათ იქ ჟიურის წევრებს. ზოგიერთმა ჟიურის პოტენციურმა წევრმა თავად თქვა უარი მონაწილეობაზე ამ ჟიურის ხდომაში და ვერ შეიქმნა. ამასობაში გავიდა 9-თვიანი ვადა. და 9-თვიანი ვადის გასვლის შემდეგ თუ არ არის უკვე სასამართლოს მიერ გამოტანილი განაჩენი პირი აღარ შეიძლება იყოს პატიმრობაში, მაშინ ის უნდა განთავისუფლო. და უნდა გააგრძელო პროცესი ისე, რომ პირი აღარ იყოს პატიმრობაში. აი ამანაც შექმნა პრობლემა, რამდენადაც მე ვიცი. დანარჩენზე უკვე მიემშვენებ. ავტორი ვინ არის უკაცრავად დამთავრდა და გამოგვიერთეს რომ არის ჩემი. რამდენიმე არის ავტორი. ესე იგი წერია იქ ავტორებში გავიხსენო, შეიძლება ყველაფერი არ გამახსენდეს, მაგრამ ეს გახლავთ ქალბატონი მანანა კობახიძე, ბატონი თამაზ ავდალიანი, შემდეგ იყო ავტორებსა და ინიციატორებს შორის არის განსხვავება, რამდენიმე გვარი რომელიც მახსოვს, გახლავთ დავით საგანელიძე, პატა ტიკნაველიძე, კვაჭანტირაძე და თუ არ ვცდები, გედი ფოფხაძე გული. ბატონ ახთანაშვილი, საკონსტიტუციო ცვლილება ახსენეთ, ანუ ამ საკითხთან დაკავშირებით და კიდევ ერთ თემაზე მინდა გკითხოთ, რომელიც ასევე საკონსტიტუციო ცვლილებას მოითხოვს და ეს ეხება 12 არასაპარლამენტო სუბიექტის მოთხოვნას თუ ინიციატივას მაჟორიტარული სისტემის გაუქმებასთან დაკავშირებით. და მათ აქ ჩვენთან ჩვენ ხალხებს განცხადება, რომ პარლამენტის თავმჯდომარე მათ მოსაზრებას სრულად იზიარებს და ხელი შეფასება მაჟორიტარული სისტემის გაუქმებასთან დაკავშირებით და რამდენად დადგება დღის წესის რიგში საკონსტიტუციო ცვლილება. ედან ამოდი. ჩემი პოზიცია საარჩევნო სისტემის მიმართ ზოგადად არ შეცვლილა იმ დღიდან, როცა პირველად გამოვთქვი ჩემი მოსაზრება საარჩევნო სისტემის თაობაზე. ეს იყო 1999 წელი. 9 აპრილის შემდგომ, როდესაც დავიწყეთ და მომამზადეთ პირველი საარჩევნო კანონი. და იმ პირველი საარჩევნო კანონის ერთ-ერთი ავტორი მეც ვიყავი. 1990 წელს, როდესაც მაშინდელ საბჭოთა ხელისუფლებასთან დიდი დავის შემდეგ მოხერხდა შეთანხმების მიღწევა და მივიღეთ მრავალპარტიული არჩევნების კანონი, პირველად მაშინ იყო შემოღებული შერეული საარჩევნო სისტემა. და მაშინ ეს იყო კომპრომისი. მე მაშინაც მიმაჩნდა, რომ მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ცუდი სისტემა. ამიტომ და ყოველთვის მიმაჩნდა, რომ სწორ ასახვას პოლიტიკური განწყობების ეძლევა მხოლოდ პროპორციული საარჩევნო სისტემა. მარტივად გეტყვით. მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა რომ ყოფილიყო, თქვა და აი შერეული რომ არ ყოფილიყო ჩვენთან, მხოლოდ მაჟორიტარული რომ ყოფილიყო, ჩვენ გვეყოლებოდა თითქმის 100%-ით ერთპარტიული პარლამენტი. რომ თუ შეხედათ პროპორციულ და მაჟორიტარულ ნაწილებს, პროპორციულად, თქვა გამარჯვებული, მერე ვინც ხელისუფლებას აყალიბებდა, გამარჯვებულს ჰქონდა ხოლმე მიღებული 40%-ზე ნაკლები პროპორციულ ნაწილში. იყო შემთხვევები, როდესაც 30%-ზე ნაკლები ქონდა მიღებული პირველ ადგილზე გასულს. არ და პარლამენტში ქონდა უმრავლესობა. რატომ? იმიტომ რომ მაჟორიტარულ ოლქებში სადღაც 90%-მდე მანდატებისა მიჰქონდა იმ ძალას, ვინც იყო ხელისუფლების სათავეში. ეხლა წარმოვიდგინოთ პროპორციული ნაწილი საერთოდ რომ არ ყოფილიყო. მაშინ ერთ პოლიტიკურ ძალას
პარლამენტში ექნებოდა მანდატების არათუ კონსტიტუციური უმრავლესობა. 90%-იანი და შეიძლება უფრო მაღალი უმრავლესობა. იმიტომ რომ პროპორციული მაჟორიტარული სისტემის პრინციპი ხო მარტივია. ვინც ჯობნის ხვებს, იმას მიაქვს მანდატი. და სხვა შეიძლება აჯობო. ან 50% და შეიძლება აჯობო 30%-იც. სხვა თუ უფრო ნაკლები მიიღეს. ანუ სავსებით შესაძლებელია რომ ერთ პოლიტიკურ ძალას კონდეს 50%-ზე ნაკლები მხარდაჭერა. მაგრამ იმის გამო რომ ყველა ოლქი და თითო კაცი გადის და ეს 50%-ზე ნაკლები სხვებზე მეტია. ცალ-ცალკე აღიბულზე. შეიძლება ყველა მანდატი ამერთმა ძალამ წაიღოს. ამიტომ არის არასწორი, ცუდი ეს მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა. ასე რომ დღესაც ისევე როგორც 25 წლის წინ მე მიმაჩნია რომ საჭირო არის გადასვლა პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე. ამ შემთხვევაში მე შემიძლია გითხრათ რომ ეს არის არა მხოლოდ ვთქვათ პარლამენტის თავმჯდომარის მოსაზრება, ან მხოლოდ ჩემი მოსაზრება, ასეთი პოზიცია უკავია უკვე მრავალი წელია რესპუბლიკურ პარტიას. და ეს არის რესპუბლიკური პარტიის პოზიცია, რომელიც მრავალგზის აქვს პარტიას გაცხადებული. თუმცა ამ შემთხვევაშიც უმრავლესობა საჭირო ამ დადასტურებების მიღებისა. არა მარტო უმრავლესობა. იმისათვის რომ უარი ითქვას პარლამენტში მაჟორიტარულ საარჩევნო სისტემაზე, ამას სჭირდება ცვლილება კონსტიტუციაში, რადგან კონსტიტუციაში პირდაპირ წერია, რომ 73 წევრი აირჩევა ერთმანდატიანი საარჩევნო ოლქების მიხედვით, ხოლო 77 პროპორციული წესით. თუ ეს ნორმა არ შეიცვალა, ჩვენ ვერ გავაუქმებთ მაჟორიტარულ სისტემას. დიახ. თქვენ როგორ ფიქრობთ 2005 წელს? არა, უკაცრავად, აი პირველზე, ნაფიც საჯუქთა ინსტიტუტს რაც შეეხება. კონსტიტუციაში ცვლილება საჭირო იქნება იმ შემთხვევაში, თუ საერთოდ უარს ვიტყვით ნაფიც საჯუქთა სასამართლოზე. მაგრამ აი თუ შეზღუდვებით იქნება ნაფიც საჯუქთა სასამართლო, ამას არ სჭირდება კონსტიტუციური ცვლილება. ხო, მაგრამ შესაძლებელია. ამას სჭირდება, არა, ეს ორგანული კანონია, ორგანულ კანონში უნდა შევიდეს, რაც საერთო სასამართლოს შესახებ ორგანული კანონი და ჩვეულებრივი კანონი არის სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი. ამას სჭირდება ჩვეულებრივად, როგორც რაც კანონის მიღება სჭირდება, ის უმრავლესობა რომ განისაზღვროს რა საკითხებზე იქნება ნაფიც საჯულები, რომელ სასამართლოებთან იქნება ნაფიც საჯულები და ასე შემდეგ. ბატონო, ახლა ალბათ იქნება კიდევ სხვა საკითხებიც, რომელიც კონსტიტუციის ცვლილებებს მოითხოვს. შესაბამისად, არის შესაძლებელი მოსალოდნელი 2015 წელს კონსტიტუციაში ცვლილებები შევიდეს. ძალიან რთული იქნება ეს. მოგეხსენებათ, ნებისმიერ ცვლილებას სჭირდება 113 ხმა კონსტიტუციის ცვლილების შეტანას. აქ ხა პატარა კორექტივს გავაკეთებ, ამას ერთ მომგონი თქვენ სტუდიაში იყო რომ ორ მომდენო სესიაზე 3-3 მოსმენა სჭირდებაო, ასე არ არის. კონსტიტუციის ცვლილების შეტანა ხდება შემდეგნაირად. ესე იგი უნდა დაიბადოს კანონ პროექტი, უნდა მოხდეს მისი ინიცირება. ამის შემდეგ უნდა გამოქვეყნდეს. შემდეგ მინიმუმ 1 თვის განმავლობაში უნდა გამართოს საყოველთაო სახალხო განხილვა და ამის შემდეგ უკვე შესაძლებელია პლენარულ სხდომაზე იქნეს გატანილი საკითხი. ნუ ჯერ კომიტეტში, მერე პლენარულ სხდომაზე. და ორი მოსმენით უნდა მიიღოს პარლამენტმა ტექსტი, პირველი და მეორე მოსმენებით. ამის შემდეგ პროცესი ჩერდება და მომდევნო სესიაზე, ანუ თუ ვთქვათ საგაზაფხულო სესიაზე იქნა შეტანილი ეს ორი მოსმენი თუ იქნა მიღებული ცვლილება საგაზაფხულო სესიაზე, უკვე უნდა დაველოდოთ შემდგომ საშემოდგომო სესიას და მეორე მოსმენიდან სულ ცოტა 3 თვის შემდეგ შესაძლებელია უკვე მომდევნო სესიაზე მესამე მოსმენით განიხილოს პარლამენტმა. ანუ იქ ერთი მოსმენა იქნება მარტო და თუ მანაც ხარი დაგუჭირა, თუ მანაც თუ მიიღო 113 ან მეტი ხმა, მაშინ კონსტიტუციის ცვლილება შეტანილი იქნება. ანუ ან უნდა დაიწყოს გაზაფხულზე დასრულდეს შემოდგომაზე, ან უნდა დაიწყოს შემოდგომაზე დასრულდეს გაზაფხულზე. სხვა შემთხვევაში მომავალ საპარლამენტო არჩევნებამდე ეს ცვლილება უბრალოდ ვეღარ განხორციელდება. ბატონო, ხარდა ამ ძალის ცვლილება უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე
ისინი შეგვითაც 5-დან 10 ჰექტრამდე მიწის შეძენა შეიძლება თან უცხო ქვეყნის მოქალაქეებს. უბრალოდ მათ უნდა გქონდეთ ამ სფეროში 5-წლიანი გამოცდილება და 5 კილომეტრით დაშორებით უნდა იყოს საზღვრიდან ეს წიწა. და იგი ზოგადად ამწვლელი შესაძლებელი იყოს ინფორმირებული და რისკი არის მიმართული რა. ხოლო პარლამენტში ჯერ ეს დარეგისტრირებული არ არის ეს კანონპროექტი. მინდა შეგახსენოთ, რომ უკვე ერთ წელზე მეტია, რაც ამ კანონპროექტის მოსამზადებლად იყო შექმნილი ესეთი უწყებათა შორის კომისია. მეც გახდით იმ კომისიის წევრი და იქ მრავალი სხვადასხვა ვარიანტი განიხილებოდა, რომ როგორი უნდა იყოს წესები საერთოდ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების ფლობის მიწაზე, თვითონ მიწის მოხმარების, გამოყენების და სხვადასხვა. და ეს არის პირველი ნაბიჯი, გადადგული, რომელიც ეხება საკუთრების უფლებით მიწის ფლობას. აი იქ ას მიზანშეწონილად იქნა მიჩნეული, რომ დადგინდეს რიგი შეზღუდვებისა, რომ ეს არ იყოს აბსოლუტურად თავისუფალი. და ერთ-ერთი არის სწორედ საზღვრის პირა ტერიტორია. ხო, მოგეხსენებათ ჩვენ გეოგრაფიულად როგორ ავართ განლაგებული, მეზობლები ვინ ყავს, რა ყავს, რა პოტენციური საფრთხე არსებობს, ზოგადად საფრთხეები არსებობს, აი ქედან გამომდინარე იქ ნაგებული ეს 5 კილომეტრიანი ზოლი. აქვე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის ევროპის ქვეყნებში არის ასეთი შეზღუდვები, არის უფრო მკაცრი შეზღუდვებიც, ვიდრე თქვათ ეს წარმოდგენილია ახლა ამ კანონპროექტში. აი ესე რომ გამოცდილება მიწაზე მუშაობის ესეც ბევრ ქვეყანაში გამოიყენება. მიზანი რა არის? მიზანი არის ის, რომ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა იმუშავოს ფუნქციურად. სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა ყველგან მთელ მსოფლიოში არის მთელი მიწის მხოლოდ რაღაც მცირე ნაწილი. ეს არის ის მიწა, რომელსაც ხდება სურსათის შექმნა. სხვა მიწაზე ვერ იქმნება ეს. მოგესალმებით, დედამიწაზე ზოგადად არსებობს სურსათის პრობლემა. მე ზოგადად მეთქი ვამბობი, იმიტომ რომ არის ქვეყნები, სადაც არის ჭარბი მოხმარება და არის ქვეყნები, სადაც ხალხი შიმშილობს. მაგრამ მთლიანობაში სურსათის პრობლემა არსებობს. შესაბამისად, ჩვენ თუ ამ მიწას არ მოვუარეთ, დანიშნულებისამებრ არ გამოვიყენებთ, მაშინ ეს პრობლემა უფრო გამძაფრდება. ამიტომ სახელმწიფოები ადგენენ ხოლმე წესებს არა მხოლოდ ფლობასთან დაკავშირებით, არამედ მიწის გამოყენებასთან დაკავშირებითაც. მაგალითად, რიგ ქვეყნებში თუ კი მიწის მესაკუთრე მოსარგებლე მიწას, თუ აუმჯობესებს მიწის ხარისხს, მას უმცირებენ გადასახადს. თუ აუარესებს პირიქით, აკისრებენ ჯარიმებს. მაგრამ იმისათვის, რომ ჩვენც მივიდეთ აქამდე, ჩვენ გვჭირდება ჯერ სათანადო სამსახურების შექმნა. ჩვენ გვჭირდება მიწის კადასტრის გაკეთება. ძალიან დიდი ხანია უკვე საქართველოსი არ შესწავლილა რა მდგომარეობაში არის მიწა, ანუ როგორია ამ მიწის ხარისხი. ამას სჭირდება სათანადო დარგის სპეციალისტების მომზადება, მაგალითად ნიადაგმცოდნეების, რომლებიც საქართველოსი დარჩნენ სულ ათიძე ჩამოსათვლელი, არადა ეს მთელი სამსახურია შესაქმნელი. სათანადო სწავლება მიწაზე მომუშავეთა, რომ ადამიანმა უნდა იცოდეს როგორ უნდა მოუვაროს და თუ არ ეცოდინება და თუ ხელს არ შეუწყობს სახელმწიფო რომ მათ ეს შეისწავლონ, მერე მოსთხოვო პასუხი, რატომ ისე არ გამოიყენეო. მაგალითად, ვერ მოხომ არ იცის რომ აზოტი, რომელიც არის სასუქი, მაგრამ ზედმეტი რაოდენობით თუ შეიტანს აზოტს, ეს არის უკვე საწამყვავი. ანუ ეს ყველაფერი მოსამზადებელია. პირველი, თუ კი დაიძრა კონსტიტუციური პროცესი, ანუ თუ კი მოხერხდა შეთანხმებების მიღწევა ამ კონსტიტუციური ცვლილებების გამო, ეს საკითხები იქნება იურიდიულ საკითხთა კომიტეტისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი.
მეორეც არის საარჩევნო კოდექსი, ანუ საარჩევნო კანონმდებლობა. საარჩევნო კანონმდებლობა მოიცავს არამხოლოდ საარჩევნო კოდექსს, ის მოიცავს ასევე მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ ორგანულ კანონს და შესაძლებელია ცვლილებები იქაც გახდეს საჭირო და ეს საკითხებიც იურიდიულ საკითხთა კომიტეტის პრიორიტეტებში უნდა ჩავთვალოთ. შემდეგ ეს არის სასამართლო ხელისუფლების რეფორმის მესამე ეტაპი. და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ ორჯერ განვახორციელეთ აი ორი წლის განმავლობაში ცვლილებები ამ საერთო სასამართლოების შესახებ კანონში და მინდა გითხრათ, რომ ამ ცვლილებებმა უკვე დაიწყო დადებითი შედეგის მოყანა, ეს ჩანს. თუ საერთაშორისო შეფასებებსაც განვიხილავთ, ნახავთ, რომ შეფასებები თითქმის ყველა საკითხისა, რაც შეცვალეთ, ამ საკითხების მიმართ არის უაღრესად დადებითი. მესამე ეტაპზე, რაც უნდა განხორციელდეს, უკვე წინასწარ ამან გაიარა ვენეციის კომისიის ექსპერტიზა და ასევე დადებითად არის შეფასებული ესეც, მაგრამ უკვე დეტალური განხილვა დაიწყება პარლამენტში. შემდეგ ეს არის სისხლის სამართლის რეფორმის საკითხები, ანუ საკუთრივ სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილებები და შესაძლებელია უბრალოდ ახალ კოდექსზეც კი იყოს საუბარი და სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ცვლილებები. ასევე სერიოზული ცვლილებები მზადდება ზოგადად ადმინისტრაციული სამართალდარღვევების ნაწილში. მიმდინარეობს მუშაობა ახალ ადმინისტრაციულ კოდექსზე, ის რაც ჩვენ დღეს გვაქვს, ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსი. ეს არის ყველაზე ძველი კანონი, რომელიც ჯერ კიდევ არ შეცვლილა ახალი კანონით. მართალია ძალიან ბევრი ცვლილება შევიდა ამ კოდექსში, მაგრამ მას მაინც ჰქვია, თუ არ ვცდები, ეს არის 1978 წლის კანონი. ლიბერალური იქნება თუ რა კუთხით, ადმინისტრაციულზე რა კუთხით არის? მაგ ლიბერალიზაციაზეც არის საუბარი. ხა ჩვენ ხომ მთელი რიგი ნაბიჯები გადავდგით, მაგალითად ადმინისტრაციული პატიმრობა ყველგან ჩამოვიყვანეთ 15 დღემდე. ეს გავაკეთეთ. გავაკეთეთ ისიც, რომ ადმინისტრაციული სამართალდარღვევის დროს, როცა ხდება პირის დაკავება, ამ დაკავების პირობებად იქნა აღებული იმის მსგავსი ფორმულირება, როგორიც არის დანაშაულის ჩადენის დროს. ანუ სისხლის სამართლის დროს, როცა უნდა გააფრთხილო თავისი უფლებების, უნდა გააცნო დაკავებულ პირს, როცა შეზღუდული არის ვადები დაკავებისა. ბევრი რამ უკვე გაკეთდა. მაგრამ ახლა ეს ყველაფერი მთლიანად კიდევ სისტემაში არის. მოსაყვანი მიმდინარეობს ამაზე მუშაობა. მე ვფიქრობ, წელს უკვე შესაძლებელი იქნება აი სისხლის სამართლის რეფორმის დაწყება. რაც შეეხება ადმინისტრაციულს, ნუ ნახოთ, მოესწრება თუ არა წლის ბოლომდე, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი გრძელი პროცესია. და კიდევ ერთი კითხვა, რატომ ახლა რომელიც კავშირდება უზენაესი თავმჯდომარის სასამართლოს თავმჯდომარის კანდიდატურას? ანუ თქვენ ხო, ანუ ალბათ მენიქილებს და იყო რამდენიმე კანდიდატზე საუბარი და რაღაც ჯერ არა. ანუ კანდიდატებზე. ვერაფერს გეტყვით, იმიტომ რომ პირადად მე არცერთ არანაირი განხილვაში არათუ მონაწილეობა არ მიმიღია, არც კი მსმენია ასეთი რაიმე ჯგუფური განხილვის თავებაზე. ამიტომ ვერაფერს გეტყვით. ცხადია, ცალცალკე ყველა ფიქრობს, მეც ვფიქრობ შესაძლო კანდიდატებზე. ბატონო? არა, ნამდვილად არ ვიტყვი ამას, ვის ფიქრობ. ანუ განუკვეთილი, ანუ ყველას გარკვეულ პიროვნებებს თუ პოზიციებზე დაკავებულ ადამიანებს საერთში თავიანთი კანდიდატები არ არის? ვერ, ვერ გეტყვით ასე. ჩემთვის მე ყოველ შემთხვევაში რომ ვთქვა, რომ აი ჩემთვის არსებობს ერთი კანდიდატურა და აი ის მინდა და სხვა არავი. მეც არ მე არა ვარ ასე. მე ვფიქრობ, რომ ვინ შეიძლება იყოს და ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია არის უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის. ამიტომ მან ასე ვთქვათ, მარტო კარგი სამართალმცოდნეობა საკმარისი არ არის ამისათვის. ეს აუცილებელი პირობა უნდა იყოს ერთ-ერთი, მაგრამ კიდევ სხვა პირობებიც სასწაულს უნდა აკმაყოფილებდეს
ეს კანდიდატი. მოგლე დიმიტრი გელოვანი გვყავს მოსაძებელი. ბატონო? მე გითხარით რომ აქცენტ კანდიდატურაზე მე არაფერს გეტყვით. ანუ უნდა მოხდეს ანუ როგორ ხდება ეს ანუ რო პარლამენტში არის და გეგმილი თქვა რომ ის განიხილება ოფიციალურად. არა, არა. არა, არა. კანონი აღმოს ასეთ რამეს. პრეზიდენტმა პარლამენტს უნდა წარუდგინოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის კანდიდატურა. პარლამენტმა კენჭი უნდა უყაროს ამას, ამ კანდიდატურას და თუ მიიღებს კანდიდატურა პარლამენტის წევრთა ხმების 9-ზე მეტს, ანუ მინიმუმ 76 ხმას, მაშინ პირი იქნება არჩეული. თუ ვერ მიიღებს, მაშინ ხელახლა წარმოადგინოს პრეზიდენტმა იგივე კანდიდატურა ან სხვა კანდიდატურა. აი, ასეთი არის პროცესი. Процедура. Да, сактрисис сакитсе кითხავ კომისიის შექმნას, როდესმე დაიწყოს თქვენი კომისია და გადამცა ლიცენზია გაუგზავდა არაერთი შეხვედრა 20 წლამდე. თუკი კომისია უნდა დაიწყოს მუშაობა და ის წესრიგში დგას მას საქმიანობის მოხერხების პროგრამის საქმიანობის გადახება, რატომ გაგრძელდა ლიცენზია? Да, რატომ გაგრძელდა ლიცენზია? ამაზე პასუხი უნდა სწორად მთავრობას, და მთავრობამ გააგრძელა და არა პარლამენტმა. შესაბამისად არგუმენტები რატომ გააკეთეს, ეს მთავრობას უნდა კითხოთ. რა შეეხება კომისიას? კომისია ვერ განიხილავს ლიცენზიის მიზანშეწონილობის საკითხს. საგამოძიებო კომისია რაც ითქვა, რა მიზნითაც იყო მოთხოვნილი საგამოძიებო კომისიის შექმნა და რაც მიზანშეწონილად მიიჩნია პარლამენტმა, ეს არის იმ მოვლენების შესწავლა, გამოკვლევა, რაც მოხდა, ანუ როგორ მოხდა სტატუსის შეცვლა, რამდენად კანონიერი იყო ეს მოქმედება, აი ეს უნდა შეისწავლოს საგამოძიებო კომისია. რამე აი კანონიერების საკითხი. დანარჩენი ამ კომისიის შესასწავლი არ არის საგამოძიებო კომისიის. ამ საუბაზე ვედა ბიუროს ხდომაზე ჩვენ რესპუბლიკელებმა შევთავაზეთ მაშინ ბიუროს შესაბამისად სხვადასხვა ფრაქციები არიან წარმოდგენილები, რომ ზოგადად მოდით შევქმნათ დროებითი კომისია, არა საგამოძიებო კომისია, არამედ დროებითი კომისია, რომელიც შეისწავლის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვის მდგომარეობას. თქვათ ბოლო 10 წლის განმავლობაში, ან ბოლო 15 წლის განმავლობაში. ზოგადად რა ვითარება არის აქ, რომ გამოიკვეთოს რა პრობლემები არის და რომ მე ვიფიქროთ ეს პრობლემები როგორ გადავჭრათ. იმიტომ რომ ხომ გვესმის სხვადასხვა დროს, ეს არა მარტო არქეოლოგიურ ძეგლთან დაკავშირებით, მაგალითად შენობებთან დაკავშირებით. შენობას აქვს ძეგლის სტატუსი. მე შენობას გაუქმნეს ძეგლის სტატუსი. მე იმ შენობაზე რაღაცა მოხდა. ზოგჯერ ეს საქმე ეხება, თქვათ, კულტურული მემკვიდრეობის სხვა კატეგორიას, თქვათ, ფერწერულ ნაწარმოებს, ხელნაწერს. ანუ პრობლემები ყველაფერი უნდა იქნეს კარგად შესწავლილი. და ხოთ, ჩვენ კიდევ ვიმსჯელებთ ამ საკითხს, კიდევ დავსვამთ ამ საკითხს. და მინდა იმედი ვიქონიო, რომ ასეთი კომისია შეიქმნება, რომელიც ასე გლობალურად შეისწავლის ზოგადად კულტურული მემკვიდრეობის პრობლემებს. რა? დაუჭერეთ მხარს? კი. მაგრამ ჯერჯერობით კომისია შექმნილი არ არის. ჯერჯერობით პარლამენტმა მიიღო გადაწყვეტილება კომისიის შექმნის მიზანშეწონილობის თაობაზე. ახლა უკვე პროცედურა როგორია? ახლა უკვე კანდიდატურების წარმოდგენა ხდება, კომისიის წევრების კანდიდატურების, 12 წევრი უნდა იყოს კომისიაში. აქედან 6-ზე მეტი არ შეიძლება იყოს უმრავლესობის წარმომადგენელი და აი ეს 12 კაცი რომ შედგება სია უკვე რომ დაიდება პარლამენტის ბიუროს რომ გადაეცემა. ამის მერე კენჭი უნდა ეყაროს კომისიის თავმჯდომარის კანდიდატურას. და აი, როდესაც კომისიის თავმჯდომარე აირჩევა, მერე კენჭი ეყრება უკვე კომისიის შემადგენლობას, კომისიის დებულებას და კომისიის მუშაობის ხანგრძლივობას. მაქსიმალური ვადა
ეს არის სამთვიანი ვადა. თუმცა იმ საკითხის შესწავლას, რაც გითხარით, იმას სამი თვე ნამდვილად არ შეგდება. ეს გაცილებით უფრო მოკლე დროში იქნება და შესაძლებელია. ახლა ამ კომპანიისთვის სანქციების გამოყენება, ამ კომპანიის ენაუდი სანქციების გამოყენება კანონის მიხედვით უნდა მოხდარიყო მაშინვე, როგორც კი მან დაარღვია ეს კანონი. ანუ თქვა აფხაზეთში, როცა დაიწყო საქმიანობა საქართველოს ხელისუფლების უკითხავად. თუმცა ეს არ გაკეთებულა. რა შეეხება ახლა აქციების ყიდვას, მე დეტალურად ამ საქმეს არ ვიცნობ, მაგრამ რა ინფორმაციაც მაქვს იმის თაობაზე? შემილია გითხრა. ის რომ როსნეფტმა იყიდა, ეს ცნობილი გახდა ჩვენთვის თვითონ როსნეფტის განცხადებით. ანუ რუსული საინფორმაციო წყაროებიდან. იმიტომ რომ გარიგება, რომელიც ხორციელდება ოფშორულ ზონაში, იმ გარიგების შინაარსი ჩვეულებრივ არის დახურული. თუ გარიგების მონაწილე მხარეებმა თავად არ გამოაცხადეს, რა გარიგება დადეს? ისე ვერავინ გაიგებს, რა გარიგება დაიდო. იმიტომ რომ ეს ოფშორულ ზონაში დარეგისტრირებული კომპანიის საკუთრებაში ცვლილება, მესაკუთრეი ცვლება, წილები გადანაწილ და სხვადასხვა, ეს ინფორმაცია არის დახურული და ამას ვერ ვიგებთ.